მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს სახლზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს სახლი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები, როგორსაც შემოგთავაზებთ მე თქვენ დღეს და აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. პირდაპირ ჩართვებში პერსპექტივა მოგეძლო შანსი გექნება, თუ პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვა, ვინც გამომწერები იქნებით. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი. მართალია ცოტა დავაგვიანე, უკვე დღის 11 საათია, მაგრამ არაუშავს მთელი დღე წინ არის. მოდით ნახოთ აბა დღის პროგნოზი. როგორ ხედავს ლენორმანი, ზოგადად მთელ დღეს ორაკული გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის. ლენორმანი იშლება ორ ვარიანტად და ვისაუბრებ ჯერ პირველი ვარიანტისთვის. როგორც ვიცით ხოლმე, საერთო ტრადიციულად ჯერ შევეხები პირად ურთიერთობას, შემდეგ კარიერა, ბიზნეს და ფინანსებს, შემდეგ ჯანმრთელობა, სოციუმი და სიტუაცია, რომელსაც თქვენ დღეს გეგმავთ. აბა ნახოთ, ზოგადად როგორ ხედავს დღევანდელ დღეს თქვენთვის. დღევანდელ დღეს თქვენთვის როგორ ხედავს? ერთმა ქალბატონმა მისაყვედურა, რა არის, სულ ბოლოდან იღებთ ხოლმეო და ქალბატონმა ნამდვილად არ მაქვს დანიშნული კარტები. აბა ნახოთ, დღევანდელი დღე არის გამაფრთხილებელი დღე თქვენთვის. რაღაცას გაფრთხილებთ. დღევანდელ დღეს ეს არის კარმული კარტი. კარგით, ძალიან კარგი. კარმული კარტია გვაფრთხილებს, რა ცუდია. კარგით, ესე იგი პირადი ურთიერთობა ნახოთ ახლა. პირადი ურთიერთობა, ვნახოთ აბა პირადი ურთიერთობა როგორი იქნება დღევანდელ დღეს თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. შეგახსენებთ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ყოველდღიური ტაროს პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული. საჯარო გაშლა. ინფორმაციის სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზედაც რეზონირდება. თქვენ თვითონ მიხვდებით. თუ ვისაც უნდა უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ ჩემო კარგებო. რაზედაც ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ. ესე იგი, პირადი ურთიერთობა დღევანდელი დღისთვის. როგორ გამოიყურება ბა თქვენი პირადი ურთიერთობა ნახოთ. თქვენი პირადი ურთიერთობა რაღაცა მოიჩქარეს თქვენგან, ახალი ამბავი. აჰა. თქვენი შეხვედრა ჩანს ამ პიროვნებასთან და თქვენს მარტოობას. აბა ვნახოთ შემდეგ რა ინფორმაცია იქნება. თქვენი მარტოობა, ნუ მარტო აღარ იქნებით, მაგრამ ფრთხილად იყავით ამ ურთიერთობაში ჩემო კარკო. შეხვედრა გიჩანთ ამ პიროვნებასთან. თქვენი მარტოობა თავდება რაღაცა გარკვეული პერიოდი. მაგრამ ძალიან მომხიბლავია იცით ეს ურთიერთობა, მაგრამ ფრთხილად იყავით, მაინც სიფრთხილეა საჭირო. ეს პირველი ვარიანტისთვის. ანუ სიფრთხილეს რას გულისხმობ იცით, რომ აი ძალიან არ მიენდოთ, გესმით? არ მიენდოთ, ძალიან არ შეიყვაროთ, რომ მერე არ გაგიჭირდეთ. ხო, მეორე შეკითხვა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. პირველი ვარიანტისთვის დღევანდელი დღის პროგნოზი. დღის პროგნოზი, როგორ ხედავს აბა კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს? როგორ ხედავს? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თქვენ ამოისუნთქავთ აიმდენად, ესე იგი ამდენხანს ცოტა არ იყო კარგად, არ მიდიოდა კარგად თქვენი საქმიანობა, თქვენი ბიზნესი და რაღაცა გზა გამოჩნდება, როცა აი ეს უსიამოვნება და ეს რაღაცა პრობლემები შორდებათ და შემოდის რაღაცა სიახლე. რაღაცა სიახლეებს დაელოდეთ თქვენს ფინანსებში. რაღაცა სიახლეები. მოდით ვნახოთ აბა ეს სიახლეები როგორი იქნება, ვნახოთ პარემ. შევეკითხოთ. აი ნახეთ, შვენიერი, კარგი, უფრო მეტი შემოსავალი ვიდრე ადრე გქონდათ, ბევრად მეტი. შემდეგ ჯანმრთელობის თემა. ვისაც აწუხებს ჯანმრთელობის საკითხი, ნახოთ აბა
დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას პირველი ვარიანტისთვის? პირველი ვარიანტისთვის, დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას? ვნახოთ, საუბარი გაქვთ თქვენს ჯანმრთელობაზე, საუბარი გაქვთ შეიძლება ექიმებთან, შეიძლება ოჯახშიც. აჰა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვნახოთ, არის პრობლემა ნამდვილად, არის პრობლემა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. რაღაცა პრობლემა არის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მაგრამ ნახეთ, არ ვიცი, ეს მორგებული მკურნალობა, კარგად მორგებული მკურნალობა, გესმით? აი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კარგ ექიმს, ხო? კარგი ექიმი მონახეთ, რომ აი კარგად მოგირგოთ მკურნალობა და ჩანს თქვენი, აი ნახეთ, გასაღების მორგება ჩანს, გესმით? რომ აი ნათელი ჩანს. და ვნახოთ შემდეგ ვნახოთ, აბა, ინფორმაცია ითხოვს განვრცობას, გაგრძელებას და აი თქვენი ბედნიერება და თქვენი კმაყოფილება ჯანმრთელობასთან დაკავშირებით თავდება თქვენი წუხილი, აი ამ ავადმყოფობასთან დაკავშირებით. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ვნახოთ აბა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან ურთიერთობა, ხალხის ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში, ნახოთ აბა, თქვენთან მიმართებაში ხალხის ურთიერთობა, ადამიანების ურთიერთობა, კონტაქტები თქვენთან მიმართებაში. როგორი იქნება დღევანდელ დღეს? მშვენიერი, ძალიან კარგი. შეიძლება ითქვას ადამიანებთან ურთიერთობა გაგიხსნით რაღაცას გზას, წარმატებისკენ, რაღაცა კარგისკენ. გესმით? კარგი, აი ადამიანების დახმარება ჩანს აქ. და თქვენის, რა თქმა უნდა, თქვენი და აი კომუნიკაცია დღევანდელ დღეს არის ძალიან კარგი თქვენთვის, პირველი ვარიანტის. შემდეგ სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, ნახოთ აბა, პროგნოზი ლენორმანისგან, სიტუაცია, რასაც გეგმავთ თქვენ დღეს, ეს დიალოგი იქნება თუ რაც იქნება, აბა ვნახოთ, სიტუაცია, რასაც გეგმავთ თქვენ დღეს, ნახოთ, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია. ნახოთ, ენერგია მიაქვს აღატომღაც აი ამ სიტუაციას, აღაცაზე ნერვიულობთ თქვენ. ნერვიულობთ სერიოზულად, რა იქნება, როგორი იქნება, რანაირად წარიმართება ინფორმაცია ჯერ არ ვიცით, წინას არ ვერაფერს ვერ ამბობთ, როგორი იქნება. და ნახოთ, ეს არის დაკავშირებული ან სახელმწიფო რაღაცა სტრუქტურასთან, ან რაღაცა ოჯახთან, აი რაღაცა დიდთან, გესმით? სადაც სხვა ადამიანებიც არიან. სხვა ადამიანებიც, გესმით? შეიძლება იპოთეკას ეხებოდეს, აი რაღაცას ეხება, გესმით? აღარ დიდს, სახლი, ბინა, საქმიანობა, ოჯახი შეიძლება. აი ნახეთ და გამოსავალი ჩანს. ძალიან კარგი გამოსავალი ჩანს, აი შეიძლება სინათლეც ჩანს, აი როგორც გვირაბის ბოლოს რომ ნათელი რო გამოჩდება, აი ეს ისეთი. შეგახსენებთ რომ ეს არის საჯარო გაშლა და ინფორმაციის სიზუსტეზე გარანტიას ვერ ვიძლევი, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა ყველასთვის და თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ვისზედაც რეზონირდება თქვენ თვითონ. ეს იყო პირველი ვარიანტი. ხო, პირველი ვარიანტი. ახლა მეორე ვარიანტისთვის. აბა პირადი ურთიერთობა მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს? პირველი ესე იგი, მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა დღევანდელი დღის ჩანს მეგობრული დამოკიდებულება. ვნახოთ აბა, ნახოთ შემდეგ რას ითხოვს. აჰა, ამაზე საუბარი ჩანს. თქვენ საუბრობთ, მაგრამ ეს არ არის რაღაცა სასურველი საუბარი არ არის. მე მგონი ეს უფრო კამათია. კამათის, მაგრამ არ რთული და არ მძიმე. მძიმე კამათი არა. რაც მთავრდება მშვიდობიანად, მინდა გითხრათ, მშვიდობიანად მთავრდება ეს თქვენი კამათი რაღაცა ესეთი საუბარი გაქვთ. ცოტა დაძაბული, მაგრამ მშვიდობიანად მთავრდება. შემდეგი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. დღევანდელი დღისთვის მეორე ვარიანტი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები.
შენი რად კარგად, შენი რად კარგად მიდის საქმიერობა ვნახოთ ღერენში, ასე ვთქვათ, ღერენში, ხო? მაგრამ ფრთხილად იყავით ჩემო კარგო, სადაც არის ღიღინი და სადაც არის ფეხებზე დაკიდება უკაცრავად ამ სიტყვაზე, სადაც არის ფეხებზე დაკიდება, რომ აი ყველაფერი კარგად არის და რა მაქვს ანერვიულ, აი ზუსტად ამ დროს გამოჩნდება ხოლმე რაღაცა ცოტა წყალქვეშა დინებები, ხო? და ამიტომ ფრთხილად იყავით აი ამ წყალქვეშა დინებებთან და აქვე ჩანს თქვენი იმდენად კარგი მოძლიერებული ხართ ამ საქმიანობაში. ოპა, აი ისევ. ესე იგი, როგორი ტიპაჟი ხართ იცით თქვენ, რომ აი კარგად რომ იყიდით საქმე, ხო? გავიწყდებათ აი ცუდი პერიოდი. გავიწყდებათ და თქვენ გონიათ, რომ არასოდეს არ დაბრუნდება ის ცუდი პერიოდი, გესმით? აი ეს არასოდეს არ დაივიწყოთ, ჩემო კარგო. ყოველთვის არიან მოღალატეები, ყოველთვის არიან გამყიდველები, ყოველთვის არიან გადამგდებები. ამიტომ ფრთხილად იყავით, საქმე მიდის მშვენივრად, მაგრამ რაღაც თითქოს შემოგიჩნდებათ პიროვნება თუ სიტუაცია თუ რაღაცა, რომელიც ცდილობს ნიადაგის გამოთხრას, აი ამ საქმისთვის, ამიტომ ფრთხილად იყავით. ტარო გაძლევთ აი ასეთ გაფრთხილებას. ითხოვს კიდევ გაგრძელებას, ინფორმაციის გაგრძელებას, მაგრამ რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ამიტომ გადავდივარ შემდეგ საკითხზე. ეს არის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხი. ვისაც აწუხებს ჯანმრთელობის პრობლემა, ვნახოთ დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენი ჯანმრთელობა როგორ ჩანს, როგორ ხედავს ორაკული მეორე ვარიანტისთვის, მშვენივრად. შენიერი კარგი, თქვენ კმაყოფილი ხართ, ვეგეტარიანელი ხართ ალბათ. ვეგეტარიანელები უფრო ჯანმრთელები არიან ვიდრე გვამური საკვების მოყვარულები. გვამურ საკვებში ვგულისხმობ ხორციანი კერძები. რამდენადაც ხორცი თვითონ შეიცავს ძალიან ისეთ გვამურ შხამებს, ეს ძალიან სერიოზულად წამლავს ადამიანის ორგანიზმს. სანამ ამას შეიგნებენ ადამიანი, ამ მე არ ვიცი რამდენი ათეული წელი გავა, მანამდე კი იქნება ძალიან სერიოზული დაავადებები. ამიტომ გაითვალისწინეთ, რომ გვამურის საკვები რაც შეიძლება მინიმალური მიიღეთ. მინიმალური და მე თუ საერთოდ ამოიღებთ, ძალიან კარგი იქნება. რაც არის აი ამ ხორცში საერთოდ ეს ამინომჟავები და პროტეინები, ეს შეგიძლიათ ჩაანაცვლოთ მიწის ნაყოფით, თესლებით, არახისით, თხილი, მარცვლეულში არის ამინომჟავები და პროტეინები. ხო, ესე იგი, ჯანმრთელობის საკითხი. თქვენ კარგად გრძნობთ თავს, მაგრამ აქაც არის რაღაცა წყალქვეშა დინებები, სიფრთხილე გამოიჩინეთ ჯანმრთელობასთან, ჩემო კარგო. ცოტა ახლო მომავალში. ეხლა კი გრძნობთ თავს კარგად. ჩანს ექიმთან მიკითხვაც. ой, ძალიან ითხოვს გამოცხობას, ინფორმაციის გამოცხობას. Ну, серьёзული აქ არაფერი არ არის. ყოველ შემთხვევაში, серьёзული ჯანმრთელობასთან არაფერი არ არის მეორე ვარიანტისთვის. შემდეგ, სოციუმი. სოციუმში თქვენი ყოფნა, ადამიანებთან ურთიერთობა, ადამიანების ურთიერთობა თქვენს მიმართ. ნახოთ აბა, ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორი არის, როგორი იქნება. როგორი იქნება თქვენთვის დღეს? დღევანდელ დღეს. ეს არის ერთი დღის პროგნოზი. ერთი დღის. მომიტევეთ, რომ გვიამრშლი, მაგრამ მაინც არის მთელი დღე წინ, ხო? დაღამებამდე უკვე რამდენი საათია. ხო, ესე იგი, ადამიანებთან ურთიერთობა. სიფრთხილე გამოიჩინეთ ადამიანებთან, ჩემო კარგებო. დღეს, დღევანდელ დღეს, ცოტა რაღაცა გართულებულია თქვენთვის ურთიერთობა. მაგრამ იცით რა არის ეს გართულებული ურთიერთობა, აი ეს გამაფრთხილებელი ურთიერთობა. იქნება საწინდარი რაღაცა კარგის. შეიძლება თქვენ რაღაცას მიხვდეთ, გესმით? ეს არის ტიპიური მაგალითი იმისა, რომ განსაცდელებზე ჩვენ ვსწავლობთ, გესმით? აი ნახეთ. ძალიან მიამიკი, ძალიან სუფთასულის ადამიანი ხართ და აი ოღონდაც ეს გაითვალისწინეთ დღევანდელი დღის ხალხთან ურთიერთობა, ჩემო კარგო, ფრთხილად გაიარეთ ეს დღე. ძალიან დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. დღევანდელი დღე ზოგადად მშვიდობიანი ჩანს. ძალიან მშვიდობიანი და ძალიან კარგი. აი ფრთხილად გაიარეთ დღევანდელი დღე. დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება. და კიდევ რა დაგვრჩა? ხო, სიტუაცია, რასაც თქვენ დღეისთვის გეგმავდით. აბა ნახოთ სიტუაცია, რასაც თქვენ
დღეისთვის გეგმავთ. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის. სიტუაცია, რასაც თქვენ დღეისთვის გეგმავთ. როგორ გაართმევთ თავს, როგორი იქნება ეს სიტუაცია, ვნახოთ. როგორი იქნება სიტუაცია, რომელიც მოითხოვს თქვენგან დიპლომატიას, სიტუაცია, რომელიც თქვენგან მოითხოვს მომხიბვლელობას, სიბრძნეს, შკუას. ვნახოთ, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია. სიტუაცია. ამ სიტუაციასთან ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, ჩემო კარგო, რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება ამავე დროს. გესმით? რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება ამავე დროს. ვერ გეტყვით, რომ ძალიან მშვიდობიანად წარიმართება ეს სიტუაცია, მაგრამ მაინც ძალიან ფრთხილად იყავით, დიდი დიპლომატია გმართებთ. დიდი დიპლომატია და დიდი სიფრთხილე აღნიშნულ სიტუაციასთან დაკავშირებით. აი ესეთი იყო, ესეთი ღმერთო ქრამსულზე, აი ესეთი იყო დღევანდელი დღე თქვენთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ესეთი ყოველდღიური საუბრები, ყოველდღიური გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები. ინფორმაციის სიზუსტეზე, რა თქმა უნდა, თავს ვერ დავდებ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, ვისაც მოესურვა პერსონალურად ტაროს გაშლა, მათთვის შეგახსენებთ 5995577433, ჩემი ტელეფონის ნომერია ეს, 5995577433, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. ძალიან ვჩქარობ, იმიტომ რომ დავაგვიანე ისედაც დღევანდელი აი ეს საჯარო გაშლა და მინდა რომ მოვასრო ატვირთვა, ვიდეოს ატვირთვა და თქვენთვის ჩვენება. ვიდეოს მონტაჟს ვეღარ ვასწრებ, რაც იყო ეს იყო, რაც ამოვიღეთ თქვენს თვალწინ, აი ეს შეულამაზებლად, ასე ვთქვათ, ყველაფერი ინფორმაცია მოგეწოდებათ ესევე როგორც გადავიღე. ხო, ასე რომ შემოკარგებო, არ დაგავწყდეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქება, მოწონება, ასე ვთქვათ, მოიწონეთ ვიდეო, ეს აუცილებელია თქვენთვის, როგორც ენერგიების გაცვლა ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს წარმატებისთვის. გისურვებთ წარმატებულ დღეს და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.